გიორგი არღვლიანი, ფონიკალა, წითელი შლემი. დავაი მუხმა, წავიდა. დავაი. აი ეგრე. ნიპები გიო? ნიტი. აი ბიჭი ხა, აი ბიჭი ხა. საღონ. აი ეგრე, გასვლები. დავაი. დაია ეგრე. ოქრო ხარ გიო? გამოდი გუთხიდან, გამოდი, გამოდი. დავაი, მიდი აი. მიღელი. მიღელი ბოლო. მიდი ბიჭო, აი ბიჭი. მიყევი გიო, მიყევი? შეაძუხე, შეაძუხე. აია, კიდე არ მოეშვა. აი ბიჭი. არ მოეშვა გიო, ტემპი. დავაი, კიდე. აი ეს. ოქრო ხა. უალო და მუშა ბაქი. მიდი ბიჭი. აბერკოტი გიო. ბიჭო, ბიჭა, ბიჭა, ბიჭო. დაიღეთ, დაიღეთ. დაიღეთ. უშა, უშა, უშა. ნუელოდები ბიჭო, შეიმიდი, შეიმიდი. ნუელოდები. დაიღალა ბიჭო. აიგრე, აიგრე. დაიღალა, მიდი ბიჭო, დაიღალა. აიგრე, დაიღალა. შენი. შენია, მიდი ბიჭო. გია უკანა. მიდი მეთქი. მუხლია და, აი. გაია. საღონ. გაია, მიყევი მერე. დაიღალა, მიდი ბიჭო, დაიღალა. ნუატები. დაიღალა, მიდი ბიჭო, დაიღალა ფეხი. დამთავრდა პირველი რაუნდი. დავაი. მეორე რაუნდი. დავიდა ეგრე. დავაი ბიჭო. შენ ეგ. უთხეშია, მიდი. აბერკოტი. დავაი, დავიდა. მიდი ბიჭო. მიდი. ხელები გემიშავე, ჯერდი წაიგე ხოლმე. დავაი გაღენ. კიდე, კაია. დავაი, ნუ ეხუთები, ემუშავ. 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 დაიწყე. აი ეგ კაია. შეაჭი. დავაი, ნუ ეხუთები. მიდი. რეჩინი ემუშავე, ხელები. კაია. აბერკოტი! აბერკოტი ძროა, ბიჭო. მოდი გაგიწო. ბოლო რამე. ბოლო ამიგე. ხო, ხო, დავაი. არ გაჩერდი, არ გაჩერდი. დავაი, დავაი. მეთქი, ბიჭო, მეთქი. წავიდა, მეთქი. ერთა პირები დიმუშავს, წრეში დავაი. აბერკოტი, აია. აია. მიდი ბიჭო. დიქვე. აბერკოტი. აბერკოტი. აიგრე. დაიღალა მიდი აბერკოტი. აბერკოტი გაუშვი. აია. დავარ. აია. აი ბიჭო. მიდი. დიქვე მერე. ბიჭო. კიდე. აიგრე. აია. კიდე შეღე. დიქვე. დიქვე. აია. კიდე, კიდე. მაიკერი. დაიღალა მიდი. მაიკერი წადი. აი ბიჭი ხარ? დავიდა კიდე შეუმცირე. მიდი. დაიღალ. აი ბიჭი. მოკრო ხარ. საღო მოხსნა. ორა დღევა. სანა ბიჭო. ჰა. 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 ფრე. აციე თორი ფრე. აუტი ფრე. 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 დაში, დაში. აი, აპლოდისმენტები, ორივე კარგი ბიჭები არის. უკომპრომისო ბზოლა იყო. ძაღო, ძაღო ბიჭები, აი. ძაღო, ძაღო. მოდი.